ხანძთის სავანის მთავარი ტაძრისა და კარგად შემონახული სამრეკლოს გარდა სხვა სამონასტრო ნაგებობათაგან ჯერ კიდევ გასული საუკუნის მეორე ნახევარში ვახტანგ ჯობაძის ექსპედიციების დროს თითქმის აღარაფერი იყო შემორჩენილი. Როცა აქაურობას 1904 წლის 15 აგვისტოს ნიკომარის წვევია, მას გაცილებით უკეთესი სურათი დახვედრია. Unahaus seminaries at Bibliothekis Shenobats, Sakuchnaoebi, Daswanagebopata Nashtebi, Romlebits Sam Terasazei Ogan Lagebuli, Samhret Dasaulet Mhares, Satsnahelitsky Ahmochenula Savanis Samhret Ahmosavlet Natsil Shitgas, Zelier Dangreuli Satrapezo, Romelit Savara Udot, Miate Saukuneshi undai Rosagebuli. Satrapezo ertet Karginimushi Tauklajul Satrapezo Ebisam. Რომელიც დანგრეული, მაგრამ ასე თუ ისე შემოინახა, ყოველ შემთხვევაში მის არქიტექტურულ ფორმებზე ზოგადად შეგვიძლია შევიქნათ წარმოდგენა, საკმაოდ ახლო დგას ეკლესიასთან. Არის ენაკები რამდენიმე სართულად განლაგებული, საინტერესოა წარმოსადგენად, როგორ ცხოვრობდნენ ბერები. Და კიდე საინტერესო ელემენტი ამ ხანძთის კომპლექსისა, თუმცა ეს მონასტრის თვითონ ტერიტორიისგან ცოტა მოშორებით არის გარეთ, ეს არის არქიტექტურულად გაფორმებული წყარო, თანადროული, მეცხრე თუ არა მეათე საუკუნისა მაინც. ეს იშვიათობაა საერთოდ საქართველოში, ასეთი წყაროს არქიტექტურული გაფორმება ბევრი არ შემოგვჩენია და ხანს არის ერთ-ერთი კარგი ნიმუში. კიდე უფრო საინტერესოა, რომ ამ წყაროზე ზემოდან მცირე სამლოცველო დგას ცალნავიანი დარბაზული მარტივი ტიპისა. ერთ-ერთი ექსპედიციის დროს ისტორიკოს ბუბა კუდავას ყურადღება მიიქცია იმ დრომდე შეუსწავლელმა ნაგებობამ, რომელიც მონასტრის სამხრეთით მდებარეობდა. ერთ-ერთ ჩასვლაზე სპეციალურად ვეწვიეთ ამ ნაგებობას და შევისწავლეთ. აღმოჩნდა, რომ ეს ყოფილა უზარმაზარი რეზერვუარი, ცისტერნა, რომელსაც ჰქონდა პატარა შესასვლელი და შიგნით საკმაოდ უჩვეულო კონსტრუქცია. მსგავსი მაგალითი ჩვენ არ აგვი, ყოველ შემთხვევაში ჩემთვის უცნობია. შიგნით შედის გარკვეული კონსტრუქცია, ხიდის მაგვარი, ორთაღოვანი ხიდი, რაც უნდა იყოს ალბათ შიგნით ადამიანის სამოძრაოდ. Резервуарის გამოსუფთავებისას ან რაღაც სხვა სამუშაოების ჩატარებისას. Ასევე რეზერვუარში წყალი შედინება გარკვეული ფილტრის მეშვეობით. მას გვერდით აქ მოდგმული ნაგებობა წყალი ისხმებოდა ამ ნაგებობის სახურავზე, შემდეგ იწრიტებოდა და ეს დაწრეტილი პატარა რაღაცა კონსტრუქციის ფილტრის, პირობითად ფილტრი დავარქვათ, ფილტრის მეშვეობით შედიოდა რეზერვუარში და გროვდებოდა. Იმ მიზეზით, რომ რეზერვუარი კომპლექსის ძირითადი შენობებიდან მოშორებითაა, უნდა ვივარაუდოთ, რომ იგი სასმელი წყლისთვის არ უნდა ყოფილიყო განკუთვნილი, რადგან ამ საჭიროებისთვის ზემონახსენები წყარო გამოიყენებოდა, რომელიც წელიწადის ოთხივე სეზონზე უწყვეტად მოედინება. ეს ჭირდებოდა სარწყავად, მართლაც კომპლექსის სამხრეთ მხარეს არის ვენახები და ბაღები და ტერასები დღემდე არის შემორჩენილი და სავარაუდოდ თავდაპირველადვე უნდა ქონოდათ ეს ტერასები. მართლაც სხვათა შორის გრიგოლ ხანძთელის ცხოვრებაში ციხსენიება ვენახი ჰქონდათ ბერებს და საფხურში ძალიან დიდი სიცხეები იცის ხოლმე, ზოგადად ჭოროხის აუზში და შესაბამისად სავარაუდოდ სარწყავად იყენებდნენ ბერები ამ რეზერვუარს. არის კაპიტალურად ნაგები, იშვიათად კარგად შემორჩენილი, ფაქტობრივად პირვანდელი სახით არის დარჩენილი და ცოტა უცნაურია, რომ აქამდე საგანგებო ყურადღება მას დათმობილი არ ჰქონდა. ხანძთის მონასტერში მეათე საუკუნეში გიორგი მერჩულემ შექმნა გრიგოლ ხანძთელის ცხოვრება, რომელიც დოკუმენტურად გვიამბობს დაუკლარჯეთის სამონასტრო ისტორიასა და იმ დროის სოციალურ-ეკონომიკურ ცხოვრებას. აქედან ცხადი ხდება, რომ სავანეში, როგორც სამხრეთ საქართველოს მნიშვნელოვან მონასტერში, უცილობლად უნდა არსებულიყო სკრიპტორიუმი, სადაც ხელნაწერების გადაწერა და ახლის შექმნა ხდებოდა. ამ ფაქტს მოწმობს ის ხელნაწერებიც, რომლებმაც ჩვენამდე მოაღწია. ჩვენთვის მხოლოდ ორი ხელნაწერია სამწუხარო ცნობილი. ეს არის მე-12-მე-13 საუკუნების გიორგი მთაწმინდელის რედაქციის დეკემბრის თვენი და მე-13-მე-14 საუკუნებში გადაწერილი ხანძთური ოთხთავი. აღნიშნული თვენი გადაწერილია სტეფანე დიაკვნის მიერ სვეტის უდაბნოს მონასტრის დაკვეთით და მათივე ფინანსური მხარდაჭერით.
خانه دوریات تابی گذاشت اریلیا متسمت امتحان مدت ساکنه شروع کرد تاریخ دبا ایوان گیورگیس میر چون خلا دستوری خانه اریش هم مکچه سمت خارج خانه دیس سکریپت اوریو میدن خانه دشی گانستا ولی بریگو از به مکاری لتتلی رومامت تابیسی تولی شیدانه کارتول هیپنوگرافیاشی رواز سمت داوت خطرس من شیاد گینا برول تابیس سخلیت تنبیلی کرستوماتیا خانستیدن تنبیلی آسیب موسه خانستلی رومامات اتاسوت خمز در وادلس سات الیت دو سات این استر متقلوگادت زرشاد بردیس منستریستویس میچود مدت ساوگونه شیوین مگیورگیس سوانیستویس شود زیرافس علا بردیس تنبیلی سخاره با روملیس شاف تازیاگادت زریلی تا اتاسور منستا تو خمدت الیت تاریخ دبا علا بردیس سخاره با زرس میس مینات زری روم مام گیورگیم کام مویسکیدا اسکل نات زری داشت ایرا خانستیت مینا گیورگیس اکلسیاس آنوقت که ساینتر سپکت ارو می‌چنده تا ساکونش خانه دست مونستری ایسه مکمدیا دادم یه نمیت دیلو بن رو خانه دست ایسه شد ایران رامه. روگرز گیورگی مرچولک وی همبوبس سیبز نیسا میسی سم دیناره تاگن ایرچ خوادس قوالنی و دبنانی گلرچه دیسانی. ستورید ام سیبز نیسم دیناری ستغالو بی چای غره سپودزولی ایرتیانی دا زلیهری کارتولی سخمزی پاسمشنه بلوبس. روملیتز خیرسی گریگول خانستر استروز دایزخو دا چمینده مپه داوی تاغمشنه بلیس اپوکاشی دست رول ده.